მოგესალმები, მეგობარო, შენ ვიყურებ ტექნომას და ამ ვიდეოში მინდა ვისაუბრო იმაზე, თუ რა ხერხები შეიძლება Android მოწყობილობების დარუთვა. სანამ უშუალო დარუთვის მეთოდებზე გადავალ, მინდა რამდენიმე სიტყვით ვახსენო, თუ რა ტიპის უთავრობები არსებობს. პირველ რიგში გამოვყოფთ Shell Root, რომელიც სტანდარტული სრულუფლებიანი რუტუფლებისგან არ განსხვავდება არაფრით, ერთადერთი გამონაკლისის გარდა Shell ტიპის რუთი არ გვაძლევს შესაძლებლობას ვარედაქტიროთ, ან რაიმე სრულობა განახორციელოთ რუთ საქაღალდეში არსებულ ფოლდერზე, საქაღალდეზე სახელწოდებით სისტემა. რაც შეეხება მეორე ტიპის რუთს, ეს არის temporary root, ანუ დროებითი რუთი. ეს უთუფლებები ჩვენ არაფერში არ ვზღუდავს და ყველა ის შესაძლებლობა გვაქვს, რაც სტანდარტული სრულუფლებიანი რუთის დროს. იმ განსხვავებით, რომ ეს რუთუფლებები გვეკარგება ჩვენ მას შემდეგ, რაც დავარესტარტებთ, ან უბრალოდ გამოვთავთ და ჩავრთავთ ჩვენს ტელეფონს. თან საყურადღებოა ისიც, რომ მას შემდეგ, რაც გამოვთავთ ტელეფონს და ჩავრთავთ, რუთუფლებების დაკარგვის გარდა გვეკარგება ყველა ის ცვლილება, რომელიც განახორციელებს ჩვენ სისტემაზე რუთუფლების გამოყენებით და უბრუნდება ის მდგომარეობას, როგორიც იყო ამ რუთუფლების გამოყენებამდე. რაც შეეხება დარუთვის მეთოდებს, დარუთვის მეთოდი არსებობს რამდენიმე და მათ შორის ყველაზე პოპულარული თავისი სიმარტივის გამო არის one click root ტიპის პროგრამების გამოყენება. ანუ ეს პროგრამები დაყენების შემდეგ ერთი კლიკით რუთავენ ჩვენს Android სისტემას. ესეთი პროგრამა არსებობს უამრავი და მათ შორის ყველაზე პოპულარული გახლავთ სახელწოდებით კინგრუთი. და კინგრუთით Android-ის დარუთვაზე ვიდეო, მე მგონი, არ დარჩენილა მეორე კლასელი, რომელსაც არ ჩაუწერია. თუმცა ამ ტიპის პროგრამები რუთუფლების მოპოვებით და არის ყველაზე ცუდი და სახიფათო და რატომ? იმიტომ რომ ამ პროგრამის გამოყენებისას რუთუფლების მოპოვების პროცესში შეიძლება დაზიანდეს ჩვენი სისტემა და საერთოდ აღარ ჩაირთოს თან მოგვიწეს პროგრამის ჩაწერა, მაგრამ თუ bootloader დაბლოკილ ტელეფონთან გვაქვს საქმე, შეიძლება უკვე საერთოდ ვეღარ ჩავწეროთ პროგრამა თქვენი ძალებით და მოგიწიოთ უკვე პროგრამის თანიდან, რომელიც JTAG-ის დახმარებით ჩაწერს. ასევე შესაძლებელია Android სისტემას დაუზიანდეს მოდემი ან baseband-ი და დაკარგოს მობილური ქსელის მიღება, ასევე Wi-Fi ან Bluetooth-ზე. მართალია, ესეთი შემთხვევები ძალიან იშვიათია, თუმცა მე პირადად მაინც არ გავრისკავდი, თუ არსებობს რაიმე სხვა შესაძლებლობა და თან გასათვალისწინებელია ისიც, რომ ამ ტიპის პროგრამები ახალ Android-ზე, უკვე Android 7-დან აღარ მუშაობენ და აქტუალურია მხოლოდ ძველი ვერსიის Android-ებისთვის. მეორე მეთოდი, უკვე კომპიუტერის დახმარებით, არის შემდეგნაირი. ვიწერთ პროგრამას, რომელიც არის სპეციალიზირებული ჩვენი Android მოწყობილობის დასარუთად. შესაბამის ინტერფეისში ვაერთებ ჩვენს ტელეფონს კაბელით ან კაბელოთ და შემდეგ უკვე ეს პროგრამა ცდილობს მოიპოვოს რუთუფლებები ჩვენ სისტემაზე. ფაქტიურად ეს არის პირველი მეთოდის one click root-ების პროგრამების ანალოგი უბრალოდ კომპიუტერის დახმარებით. მართალია, ამ შემთხვევაში რუთუფლების მოპოვების შესაძლოა 90% შანსი იყოს, თუმცა რისკებით და შესაძლებლობებით ეს მეთოდი ძალიან გავს პირველ ხერხს და ბუნებრივია ვერც ამ მეთოდს ვერ გირჩევთ, იმიტომ რომ არის საფრთხე შემთხვევა. რაც შეეხება უსაფრთხო, საიმედო და რეკომენდირებულ ხერხს Android-ის დასარუთად, ეს გახლავთ შემდეგი პროცედურა. პირველ რიგში ხსნით bootloader-ს, თუ რა თქმა უნდა დაბლოკილია, თუ არ არის, უბრალოდ ვაყენებთ ალტერნატიულ recovery-ს, სტანდარტულ recovery-ს ნაცვლად და შემდეგ უკვე ეს recovery გვაძლევს შესაძლებლობას მოიპოვოთ რუთუფლებები ჩვენს Android-ზე ჩვენთვის სასურველი root პაკეტით. შესაძლოა ბოლო რამდენიმე წინადადებაში შენთვის უცნობმა ბევრმა სიტყვამ გაიჟღერა, მაგრამ მეც მგონია ეს სიტყვები არ არის რთული, არ არის საშიში და შემდეგ ვიდეოში უკვე დეტალურად და გასაგებად ავხსნი იმას, თუ რას ნიშნავს ეს ყველაფერი და რა პროცედურაა. აქვე მინდა ვახსენო, რომ bootloader-ის გახსნა და recovery-ის დაყენება მართალია ყველა მოწყობილობაზე გასაკეთებელი root უფლებების მოსაპოვებლად, მაგრამ ეს პროცედურა მიუხედავად ერთი და იგივე შინაარსისა, განსხვავებულად კეთდება სხვადასხვა ბრენდის smartphone-ზე და ამიტომ შეუძლებელია ერთი ვიდეოს ჩაწერა ამ ტიპის root უფლებების მოსაპოვებლად, რომელიც იმუშავებს ყველა მოწყობილობაზე. შეუძლებელია ესეთ რაღაც არ არსებობს და სწორედ ამიტომ არ ჩამიწერია დღემდე ვიდეო როგორ დავრუთოთ. და ვინაიდან ძალიან ბევრი თქვენგანი მეკითხება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ დავრუთოთ, მე ვიწყებ რუბრიკას როგორ დავრუთო. ამ რუბრიკაში პირველი იქნება Samsung-ი, შესაბამისად გამოვიდეო როგორ დავრუთო Samsung-ი. და ეს საცალკე გამოვა იმიტომაც, რომ იმ მიუხედავად იმისა, რომ უკვე ახსენე სამი მეთოდი Android მოწყობილობის დასარუთად,
ეს მეთოდები არის ზოგადი და მოქმედებს ყველა Android-ზე, მაგრამ ამ მეთოდების გარდა არსებობს უამრავი მეთოდი, რომელიც აქტუალურია მხოლოდ კონკრეტული ბრენდის მოწყობილობისთვის და ბუნებრივია ამათ გაჟღერებას ზოგად ვიდეოში აზრი არ აქვს, მაგრამ როცა კონკრეტულად შევეხებით Samsung-ს, იგივე Xiaomi-ს ან Huawei-ს, მაშინ უკვე იმ მეთოდებსაც ვახსენებ, რომელიც მხოლოდ მათთვის არის აქტუალური. დღეისათვის სულ ეს იყო, ჩვენ ერთმანეთს ახალი თემით მომავალ ვიდეოში შევხვდებით.